საგამშვიდობისა დღევანდელი კონსილიუმის თემა იქნება პოლიტიკური დევნა უმაღლესი განათლების სისტემაში. წარმოიდგინეთ და ბევრმა იცის, რომ ამის შესახებ იყო და იყო ძალიან სერიოზულადაც. დღეს სხვადასხვა მთავრობა მტკიცდებოდა და უკვე ყოფილი ხელისუფლება უკვე უმცირესობა ძალიან პათეტიკურად საუბრობდა ბევრ თემებზე. სხვადასხვა ერთმა ძალიან დამამახსოვრა მე პირობით თავი, როცა პირდებოდითო ეუბნებოდა ახალი მთავრობის წევრებს, ეუბნებოდა რომ როცა პირდებოდითო რომ იქ ღვთისმშობლის შიგლეხებს დაეხმარებოდითო უკვე შემოდგომა და რატო არ ეხმარებითო თითქოს ესე იგი დღეს იწყებოდა და ამავე დროს მათ ტონში არ იგრძნობოდა იყო და საუბრობენ ცალკეულ შეცდომებზე და სწორედ ახლა ეს თუ რამდენად ცალკეული იყო შეცდომა ამასთან დაკავშირებით არის ჩვენი სტუმარი დილაგა ფრედაშვილი ფილოსოფოსი სოციალურ-პოლიტიკური მეცნიერებათა ფაკულტეტის და ამჯერად უკვე ყოფილი ასოცირებული პროფესორი ყოფილს ხას უსვამ ესე იგი თქვენ ალბათ ცოტა ხანში მოვისმენ რომ ეს იყო ის შეცდომები რომელიც მათ შეიძლება აწუხებდა ხათუნა ჩარკვიანი ჟურნალისტიკის დოქტორი სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტის ყოფილი ასისტენტ პროფესორი. და ვისაუბრებთ ამ თემებზე, მანამდე კი მინდა გითხრათ ყველაფერი გამომდინარეობს ყოფილების კონსილიუმია და მანამდე კი დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარეობს ყველაფერი და მინდა ერთი-ორი სიტყვით აი მე შევეხოთ. მე უნდა გითხრათ რომ ჩვენთან ყველაფერი ხდებოდა მსოფლიოში პირველად, ან ევროპაში პირველად და მსოფლიოში მეორედ ესეთი გამოთქმა იყო და დღეს შეიქმნა ესეთი ვითარება ლელა რომ პრეზიდენტმა წარადგინა თავრობა, ეს მისი კონსტიტუციური უფლებაა და ძალიან უფრთხილდებიან მის კონსტიტუციურ უფლებას ამობენ რომ აი პრეზიდენტმა ორას ლაპარაკ მოიხსენიეთო და მისმა ძვირფასმა და საყვარელმა გუნდმა ამას ხმა არ მიცა. დიახ. აი ეს როგორ შეიძლება იხსნას? მე ხლა თქვენ როგორ ახსნით რა ახლა ნუ გასაგებია რომ ერთის მხრივ ამას თითქოს მათ თქვენს რომ ჩვენო რეალობას ვცნობთო თვითონ ეს ხსნიან და თუ რეალობას ვცნობენ და მიაჩნიათ რომ არ გამოხატავს პრეზიდენტი ქართული ხალხის ნებას, ნუ არსებობს ხოლმე აქ რაღაც გამოსავალი და ამას მიმართავს ხოლმე ხანდახან ხალხი, იმიტომ რომ რეალურად გაუგებარ ვითარებაში არიან ესენი უკვე გაუგებარ ვითარება ოპოზიცია არიან, უკვე რაღაც დაკიმასხარობის ფორმაში გადადიან თუ რა. იმიტომ რომ პრეზიდენტი შეეძლო მაშინ ეთქვა რომ დიახ მე ამ კონსტიტუციაში ვარ და ამას არ წარვადგენ და ეს არის რეალობა. მაგრამ ეს ვიცით რომ რეალობა თუ ეს რეალობა არ არის მაშინ რა არისთვის არის ხელფასისთვის არის ხო მაგალითად გილას რის გარანტად გვევლინებ აი თქვენ როგორ აღიქოთ პრეზიდენტს რომელიც კონსტიტუციურად არის მე მგონი ხო კონსტიტუციურად არის მაგრამ ის რაზეც თქვენ წარადგენს ნონსენსია რა მოკლედ ესე შეიძლება დავარქვათ და პარლამენტს თხოვა რომ ეს თავრობა დამიმტკიცეთო და იმ პარტიამ რომლის ლიდერი მიხეილ სააკაშვილია მას უთხრა რომ არა მე ამ თავრობას ვერ დაუჭერ მხარს ანუ პირველად საქართველოში მსოფლიოში და ევროპაში გვაქვს ესეთი სიტუაცია გასაგებია და უჭერს ახალი უმრავლესობა მხარს უჭერს და კრება არის ხიარული. ამას ხიარული უმცირესობა ეს ცალკე თემა არის. კარგით, ეხლა თქვათ დაუბრუნდეთ იმ უნივერსიტეტს, რომელიც არ არის მხოლოდ უმაღლესი სასწავლებელი არ იყო უფროსწორი, მხოლოდ უმაღლესი სასწავლებელი და ეს იყო ქართული იდენტობის, ქართული კულტურის ქართული მეობის ძალიან მნიშვნელოვანი საზღვრელი ათწლეულების განმავლობაში და შეიძლება ის დღეს რომ ამბობთ რომ საქართველოს ამით რაღაცას მოვიაზრებთ ხა ჩვენ დღეს ამაზე არ გავაძლოთ საუბარი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მდგენელი იყო უნივერსიტეტის სწორედ ამისა და ეს ყველამ ვიცოდით რომ ეს განსხვავდებოდა რაღაც ყველასგან ბოლოს ძალიან თანდათან ეს მოდი ესე ვილაპარაკო აი რაში გამოიხატა ეს პოლიტიკური დევნა მეც ვიცი რაღაცა მაგრამ თქვენ იქ იყავით და კი ბატონო გავაგრძელებ თქვენ სააზრს რომ მე ჩემს მეგობრებს ვეუბნები რომ პირველად ვარ სასამართლოში და ისიც ვუჩევი უნივერსიტეტს ესე იგი იმ დაწესებულებას რომელიც ჩემს აკადემიურ ზრდაში პიროვნულ ასე ვთქვათ განვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა ანუ სასამართლოს ესე იქნება ლელა ფრედაშვილი უნივერსიტეტის წინააღმდეგ დიახ უნივერსიტეტის წინააღმდეგ არის ჩემი სარჩელი. ნუ დავიწყებ იმით, რომ მე 2001 წლიდან მუშაობ უნივერსიტეტში. თავიდან საკმაოდ ისეთ სიმბოლურ ანაზღაურებად მუშაობდი. მე შევედი უნივერსიტეტში ჩემი საკუთარი სალექციო კურსით, რომელშიც გავიმარჯვე. ბუდაპეშტის უნივერსიტეტს აქვს ასეთი ინოვაციური სალექციო კურსების, ასე ვთქვათ, კურსებს იღებს და შემდეგ არის კონკურსი და
მოკლედ ჩემი სალექციო კურსი შეირჩა, იმიტომ რომ მე მქონდა ქართულ კულტურასთან დაკავშირებით გაკეთებული ძალიან საინტერესო სალექციო კურსი, რომელსაც დღემდე იყენებენ მაგისტრები, ქართველი მაგისტრები, რომლებიც სწავლობენ ბუდაპეშტის უნივერსიტეტში და ამ სალექციო კურსით შევედი მე და კულტუროლოგებს ვუკითხავდი ამ სალექციო კურსს. შემდეგ უკვე მე ერთ კონკურსში მივიღე ფილოსოფიის მიმართულებით, ასე ვთქვათ, მონაწილეობა და ვერ გავედი ამ კონკურსში და არაფერი არ გამიპროტესტებია, იმიტომ რომ ადამიანები, ვინც გავიდნენ, მე ვთვლიდი, რომ ისინი ამ მიმართულებაზე ფილოსოფიაში ჩემზე კვალიფიცირებულები იყვნენ, თქვათ, სალექციო კურსები ჩემზე რელევანტური ქონდათ ფილოსოფიასთან დაკავშირებით და ამიტომ არანაირი პროტესტი არ მქონია. შემდეგ უკვე, რადგან მე პრინციპში ეს ჩემი პირველი კვლევითი პროექტი იყო, რომელზეც დაფუძნებითაც გავაკეთე სალექციო კურსი და შემდეგ უკვე მივიღე 2009 წელს სოციალ-პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე ამ პოზიციაზე ასოცირებული პროფესორის პოზიციაზე კონკურსში მონაწილეობა და გავედი. მოკლედ 2009 წლიდან უკვე მე მუშაობ არა საათობრივი ხელშეკრულებით, არამედ ვარ უნივერსიტეტის ასოცირებული პროფესორი A კონტრაქტის, ანუ A კატეგორიის. ეს იმას ნიშნავს, რომ უნივერსიტეტის აკადემიური საბჭო და ფაკულტეტი თვლის, რომ მე ვარ ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი დარგში და უნივერსიტეტი დაინტერესებულია მიხდის ბევრად მეც ვიდრე სხვა კონტრაქტით შესულ ადამიანებს, რომ მე უნივერსიტეტში წავიკითხო ლექციები. მე მქონდა 6 სალექციო კურსი. ყველა სალექციო კურსი არის საავტორო და ყველა სალექციო კურსზე მე მაქვს გაკეთებული სახელმძღვანელო, რაც ბევრს არ აქვს, ქართულენოვანი სახელმძღვანელო, რომელიც ხელმისაწვდომი იყო უნივერსიტეტის ყველა ჩემი სტუდენტისთვის, როგორც წიგნის სახით, რიდერის სახით, ასევე ელექტრონული სახით. მოკლედ, მე სტუდენტებთან არანაირი პრობლემა არ მქონია არასოდეს მასალის მიწოდების, კომუნიკაციის და ასე შემდეგ. აი ახლა 2012 წელს, როდესაც მე გამითავდა კონტრაქტი, ბუნებრივი 4 წლიანი კონტრაქტია, გათავდა კონტრაქტი და მივიღე ხელმეორედ კონკურსში მონაწილეობა, რომ კონტრაქტი გამიგრძელო. და აი აქ შეიქმნა ძალიან საინტერესო სიტუაცია, რომელსაც მე დავარქვი პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება და ძალიან გამიკვირდა სხვათა შორის, როდესაც უნივერსიტეტმა, ასე ვთქვათ, გამოაქვეყნა პასუხი ამ ჩემს განცხადებაზე, მან თქვა, რომ ლელა გაფრინდაშვილის პოლიტიკური საქმიანობის შესახებ ჩვენ არაფერი არ ვიცით და ბუნებრივი ეს ვერ გახდებოდა მიზეზი მისი გათავისუფლება. არანაირი მე რო არ გავაგრძელო, მოკლედ, რატომ ვთვლი, რომ ეს არის პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება. იმიტომ რომ პოლიტიკური იმ რეჟიმში, აბსოლუტურად ბოლშევიკურ რეჟიმში, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ შექმნა საქართველოში, პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლება ნიშნავს, რომ შენ არ ახარ დროშის მოფრიალე მხარდამჭერი ნაციონალური მოძრაობის. ეს არის აბსოლუტურად საკმარისმი ბოლშევიზმის პირობებში, რომ შენ არ იყო სასურველი არსად. ხო, არ იყო სასურველი არსად. ამიტომ კონკურსის მოკლედ 2 ეტაპად გამოაცხადეს. პირველ ეტაპზე მე ვიტანე საბუთები, მაგრამ აღმოჩნდა, რომ იმ პირობებში, ასე ვთქვათ, ჩემი გაშვება იყო შეუძლებელი. სასწრაფოდ გამოცვალეს დეკანი ბატონი ნოდარ ბელქანია და იმავე დღეს მოიყვანეს ანდრო ბარნოვი. თვითონ ახლა ახლა იმავე დღეს მოიტანეს. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ხარ, მე არანაირი მტკიცებულება არ მაქვს, არც ბატონ ნოდარს ასე ვთქვათ, არ შევხვედრი ვარ, მაგრამ აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ ბატონ ნოდარი ხელს არ მოაწერდა იმას, რასაც ხელი მოაწერა ანდრო ბარნოვმა. ამიტომ ეს იყო, ისეთი სადამსჯელო ოპერაცია, პირდაპირ ვიტყვი და არანაირი ცნებების უკვე სამწუხაროდ, ისეთ რეჟიმში ცხოვრობდი ჩვენ, რომ აღარ ზოგადად იცით რა, რიცხვი არ ვიცი, რამდენ ადამიანს შეეხო, მაგრამ თვითონ ტექნოლოგიურად როგორც მოხდა ეს არის აბსოლუტურად, როგორი დამოკიდებულება, იცით რომ თანამშრომელს განიხილავენ, როგორც არა თანამშრომელს, როგორც არა ადამიანს, რომელთანაც უნდა იყვნენ დიალოგში, ისაუბრონ აკადემიური წყლის გაჯანსაღებაზე, ვთქვათ, დახვეწაზე, პროგრამების და ასე შემდეგ. არამედ შენ ხარ აპრიორი მტერი.
არასასურველი ადამიანი. ეს არის ჩაკეტილი სისტემა, სადაც გადაწყვეტილებები მიიღება არა კოლეგიალურად, არა კონსენსუსით, თქვათ, თვითონ წესი რა წესით მიიღება გადაწყვეტილება. პირველი კონკურსი აპრილში გამოცხადდა და მინდა თანათან შეეკლამაზეც გავდივართ. ეს ერთ დღეში მაინც დამაინტერესა, მაგრამ ერთ დღეში დეკანის შეცვლა ეს როგორ ხდება ახლა ეს იურიდიულ არა ესე თქვა. დიახ, ბატონ ვასიკო, ძალიან უცნაურია. მე აბსოლუტურად ვეთანხმები პირველ რიგში ლელას იმ ძირითად ასე ვთქვათ გამონათქვამში და მე თუ ბუნებრივია განმასხვავებელ ცოტა რაღაც ასპექტებზეც ვისაუბრებ, ვთქვათ, ჩემთან მიმართებაში, რატომ ვითვლებით, ვთქვათ, ჩვენ პოლიტიკური ნიშნით დევნილ პროფესორებად. მაგრამ თქვენ კითხვას რომ მიუბრუნდეთ, მართლა ძალიან საინტერესოა და ეს კითხვა დღემდე უპასუხოდ რჩება. ჩვენ თანამშრომლები არანაირად არ ვართ ინფორმირებული თუ რატომ იქნა გათავისუფლებული ჩვენი ყოფილი დეკანი სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა. ჩვენ ავირჩიეთ. რა თქმა უნდა, ჩვენ ის ავირჩიეთ. დამეთანხმება ლელა და ყველა ის თანამშრომელი ამას წესი აქვს. აინახეთ, მე მოვიტანი საგანგებოდ არის ამონარიდია. არც კი ამონარიდი წესი იქნება. უბრალოდ დავასახე ეს დაირღვა, რასაც ეხება, დიახ. არასამეწარმეო, ანუ არაკომერციული იურიდიული პირის ეს სტატუსი დიდი ხანი არ არის, რაც მიიღო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის წესდება. ამ წესდებიდან არის მუხლი 40, ანუ ფაკულტეტის დეკანის თანამდებობის დაკავების წესი და საკმაოდ რთული პროცედურა. ის რაც ლელამ თქვა, რომ ერთ დღეში მოხდა ბატონი ნოდარის მიერ განცხადების დაწერა პირადი განცხადების საფუძველზე და დეკანიდან გადადგომა და წასვლა ამ პოზიციიდან იმ დღესვე მოხდა ანდრო ბარნოვის დღევანდელი დეკანის მოვალი შემსრულებელი. ესე იგი ერთ დღეს დაწერა განცხადება და იმავე დღეს მოვიდა სხვადასხვა საინტერესო იქნება ახსნა ესე იგი შემთხვევითი დამთხოვა თუ რაღაცნაირად. ჩვენს გვაინტერესებს ბატონო ვასილე. რეკლამა და რეკლამის შემდეგ გრძელდება კონსილიუმი, ჩვენ საუბრობთ იმ ვითარებაზე, რაც იყო უმაღლეს განათლების სისტემაში შექმნილი, კერძოდ უნივერსიტეტში და ქალბატონ ხათულა ჩვენ შევჩერდით იმაზე, როცა ერთ დღეს, ერთშვენიერ დღეს გაუშვეს ერთი დეკანი, გაუშვეს ვამბობ, რადგან ჯერჯერობით არ ვიცით, ალბათ თქვენ მოვისმენთ რა მოხდა სინამდვილეში და მოვიდა მეორე დეკანი. ის გაუშვეს როგორ მოხდა ესე ვთქვათ? ბატონო ვასიკო, ჩვენც გვაინტერესებს, იმიტომ რომ ჩვენ ლელა მახსენა ვართ იმ დაწესებულების წარმომადგენლები, სადაც ჯერთი პასუხისგებლობა გვაქვს მომავალი თაობის წინაშე აღებული და ბუნებრივია მაგალითის ძალა ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. ნუ ამ ხნის განმავლობაში ყველა ეს მნიშვნელოვანი ღირებულება იქ იყო ძალიან სერიოზულად იგნორირებული, მათ შორის გამჭვირვალობა, ანგარიშვალდებულება და ყველა ის დემოკრატიული ღირებულება, რა ეგიდითაც ეს ხელისუფლება მოვიდა. ნუ ძალიან სამწუხაროა, რომ უნივერსიტეტი ჩაერთო ამ პოლიტიკურ დევნაში, საერთოდ და მოხდა მას ეს მოახვიეს თავზე ნამდვილად ეს ფუნქცია, მაგრამ აი სწორედ შედეგი კონკრეტულად აიგებდით განცხადება დაწერა თვითონ თუ როგორ აღმოჩნდა როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ზუსტად აი მე მივდიოდი ამ წერტილისკენ გვაქვს ინფორმაცია რომ ბატონმა ნოდარმა დაწერა განცხადება და ის ნუ საკუთარი განცხადების საფუძველზე იქნა გათავისუფლებული მაგრამ კონკურსის მიმდინარეობის დიახ და ეს ხდება მიმდინარეობდა კონკურსი დიახ ეს უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ თითოეული ჩვენთაგანისთვის ეს იყო ფაკულტეტი სადაც დეკანს თავისი ადგილი აქვს ბუნებრივია ყველა თანამშრომელს და ბუნებრივია გვაინტერესებს რა ხდა რატომ გადაწყვიტა ამ ადამიანმა თანამშრომლები არ იყავით ჯერ მაგრამ თანამშრომლები ზაფხულია ბატონ ვასიკო არ დადეგების პერიოდი როცა ერთჩვენიერ დღეს თქვათ რა უფლება გვაქვს ხარ და უჯერ დაწერა განცხადება დეკანმა ასე იყო თუ ისე იყო თქვათ შეიძლება ვივარაუდოთ რომ იყოს ეწოლა შეიძლება არ ვივარაუდოთ დაწერა განცხადება იმავე დროს შეიკრიბა იმავე დღეს შეიკრიბა ფაკულტეტი და აირჩია ახალი ეხლა რა შესაქმე იცით აი ჩვენ ვკითხულობდით ამ წესს ეს არის მე-40 მუხლი ფაკულტეტის დეკანის თანამდებობის დაკავების წესი და საკმაოდ ვრცელი პროცედურა 4 პუნქტისგან შედგება ხა რომ არ შევაწყენო ჩვენს მაყურებელს თავი უბრალოდ ამას ჭირდება ვადები და ეს კვირეებზეა გაწერილი და გაჭიმული ასე ვთქვათ ეს საპროცედურო ვადა მაგრამ ესე არ მოხდა როგორც უკვე 17 სექტემბერს სტუდენტთა საპროტესტო აქციის დროს დეკანმა უпроსორად რექტორმა ბატონმა კვიტაშოვმა ახსნა საზოგადოებისთვის თუ რა მოხდა მან თქვა რომ ბატონი ანდრო ბარნოვიო არც დანიშნულია და არც არჩეულია იგი მოწვეულია ჩვენ გვაინტერესებს მეც ლელასა და ყველა დანარჩენ ადამიანს იქ მომუშავებს ვინ არის ეს ადამიანი რა ღირსებით იქნა შერჩეული და მოწვეული ანუ ითქვა რომ არჩეული არა და მოწვეულია მოწვეული არ არის არც დანიშნული არც არჩეული ის არის მოწვეული მაგრამ ჩვენ ზუსტად ეს გვაინტერესებს დოქტორანტი ის არ არის ხარისხის მქონე და მან ჩაატარა დაპატიჟებულია რა თქმა უნდა დაპატიჟებულია დიახ მან ჩაატარა ის იყო კომისიის თავმჯდომარე კონკრეტულად ჩვენთან ნუ სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტზე და ბუნებრივია ეს ორი კვირის მოსულმა ადამიანმა ჩაატარა ეს კონკურსი
კონკურსი, რის შედეგადაც გათავისუფლებული ვიქნა. ესე იგი მაინც ესე თქვა რაღაცა ეკუთვნება. რექტორმა აიღო პასუხისმგებლობა, მან მოიწვია და როგორც გავაკეთეთ, მან იცის, ესე იგი დღეს რატომ გადაწყვიტა, რომ მაინც ბარდოვი მან იცოდა. ჩვენ გვაინტერესებს და ეხლა მოდით იცით ძალიან პროცედურა რატო ეცი ბატონ გიტაშვილს აქვს მუდმივად საშუალება რომ გასცეს პასუხი ან არ გასცეს, მაგრამ მაინც როგორც კი გადადგა ეს დეკანი. იმავე დღეს მან უცებ ვიხვდა რომ გამზადებული გადაწყვეტილება აქვს. დიახ, ჩვენ გვაქვს ეჭვი და მოდით ახლა ნუ ვიქნებით. დამსახურება ესეთი კვალიფიციური. არანაირი, მე ვიცი რომ ეს არის ექსპერტი, საკმაოდ აქტიური პროსახელისუფლებო პოზიციით გამოირჩეოდა ეს ადამიანი და რაც ყველაზე მე ვფიქრობ რომ დღეს სამარცხვინოდ ითვლება ასეთი იარლიკის მოკერება, ის გახლდათ ახალაების კლანთან დაახლოებული პიროვნება, ერთ-ერთი ის მოადგილე იყო თუ არ ვცდები ლელა გამახსენე, მე მგონი თავდაცვის აკადემიის რექტორი და ბუნებრივია ასეთი პიროვნება კვალიფიკაცია რა არის თქვა იმისი კვალიფიკაცია მე რამდენადაც ვიცი თუ არ ვცდები დამთავრებული არც ვიცნობთ ამ პიროვნებას ბატონ ვასიკო ეს არის ყველაზე უფრო სავალალო ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით ვინ არის ეს ადამიანი რომელსაც ჩაატარა კონკურსი და მე რომელიც ვკითხულობდი 1994 წლიდან ლექციებს ამ უნივერსიტეტში აღარა ვარ დღეს თანამშრომელი და ლელას ვეუბნებოდი რომ უნივერსიტეტის ღირსება და ჩვენ კოლეგების ნაცვლად ეს სირცხვილი უნივერსიტეტს მოწმინდეს და მთელ ქართულ საზოგადოებას ჩვენმა სტუდენტებმა დიდი მადლობა მათ ყველას იმისთვის რომ აი ეს პოზიცია აღმოაჩნდათ. ნუ თქვენ არ ხართ პირველები ვინც უნივერსიტეტიდან გაუშვეს უნივერსიტეტს აქვს გეთანხმები მაგრამ ბატონ ვასიკო მანამდე თუ გავითვალისწინებთ აი პოლიტიკურ დევნაში რეალურად რა და იმ პირობების შექმნაში რაც მოიაზრებოდა ამ 9 წლის განმავლობაში ყველა ის ადამიანი 2004 წლიდან მოყოლებული აღმოჩნდა აი ამ დევნის ანუ დღეს როგორც ბატონმა ვანო კიღურაძემ განათლების მეცნიერების და კულტურის კომიტეტის თავმჯდომარემ უკვე დამტკიცებულმა პარლამენტის აღნიშნა რომ ესე იგი აი ზუსტად სიტყვები მაქვს მოყვანილი რომ ეს ხელისუფლება ნაციონალების ხელისუფლება თანმიმდევრულად ახორციელებდა განათლების და მეცნიერების გენოციდს ქვეყანაში ჩვენ სრულად ვეთანხმებით უბრალოდ მე და ლელა აღმოჩნდით ბოლო ტალღის აი ასე ვთქვათ მოვყევით ამ ტალღაში ეს ტალღა რამოდენიმეჯერ მოხვდა აი ამ ჩვენს ფაკულტეტს ეტაპობრივად გასაგებია და ისა ლელა ერთ კი მაინც ვინმე ჩაიკითხოთ კაი ერთ დღეს სულება ბუნებრივად ბაბატოებს მოგვიტაშუნა მაგრამ ახლა ბადებს იმიტომ რომ ახლა ასე წინასწარმეტყველო სიზმარს ვერ ნახავდა და არა გამჭვირვალეობა შეიძლება თქვას რომ ერთი დღე არ გრძელდებოდა შეიძლება თქვას რომ ორი კვირა გრძელდებოდა ხო ანუ პროცედურა დავიცავით შეიძლება თქვას თავარი აქ არის რომ ეს არის არა გამჭვირვალე აბსოლუტურად არა დემოკრატიული და არა კოლეგიალური დამოკიდებულება თანამშრომლობა. რის გავიდა ეს ამას ազდის ცოტა ესეთი სუნი ხა მე თქვენ რომ ამოთ მე მართალი გითხრათ არც ერთს ვიცნობ და არც მეორეს ვიცნობ მეორე უფრო ტელევიზორში მინახავს ბატონი ბარნოვი და ეს პირველს არ ვიცნობ მაგრამ მე გურჩება ის უფრო რაღაც ტრადიციებიდან იყო და ხარ იყო შეიძლება ესე ვივარაუდოთ იმიტომ ბევრგან ესეთი რამე იყო მოხდა რომ ადამიანმა რაღაცა თუ არ ითქვა თქვენს ან ვიღაცების რაღაც გადაწყვეტილების მიღებაზე მართვაზე და გაერიდა ამ პროცესს ბევრი წესერი ადამიანი შვებოდა ამას ვეღაუდგა და მოვიდა ბარნოვი ერთგვარი ძალისმიერი სტრუქტურიდან რომელმაც თქვა რომ იმ გაწყობით რომ დიახ მე მოვაწერ ხელს და მე ამას გავაკეთებ. აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ ამაში, იმიტომ რომ ბატონი ნოდარ ბელქანია იყო ადამიანი, რომელმაც 2009 წლის შემდეგ იქაც იყოს რაღაც წინააღმდეგობები ჩემს მიღებასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე ვარ სამოქალაქო აქტივისტი და ძალიან კრიტიკული ამ ხელისუფლების მიმართ, უამრავი პუბლიცისტური წერილი მაქვს გამოსვლა 2007 წლის შემდეგ ასე ვთქვათ რუსეთის აგენტიც ვიყავი. მოკლედ აქ თავარი მომენტი ისა რომ ბატონმა ნოდარმა მაშინ სერიოზული როლი ითამაშა იმისთვის რომ მე კონკურსში გავსულიყავი და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ რომ ბატონ ნოდარი ხელს არ მოაწერდა ამ სადამსჯელო განაჩენს. დარწმუნებული ვარ ამაში, ხო? და ეხლა სხვა საქმეა ბარნოს რა კვალიფიკაცია აქვს ხება თქვენმაც არის? არ ვიცი, მე ვიცი რომ ის არის უსაფრთხოების საკითხების სპეციალისტი, ექსპერტად ითვლება. ნუ ფილოსოფიის პროფესორი ალბათ, ხო? არა, ფილოსოფიის არა, მე როგორც მახსოვს, იმიტომ რომ მე კიდე დიდი ბოდიში არც დავინტერესებულა უბრალოდ სამწუხაროა მაგრამ ეს ხარისხი არ აქვს ის არის დოქტორანტი მაგრამ კონკრეტული სპეციალობა ხარისხის როგორც მახსოვს რექტორსაც არ აქვს ჩვენს რექტორს არ აქვს ხარისხი სამეცნიერო ხარისხის არ მქონია ეს ცვლილება შევიდა არა ბატონ ვასიკო ეს ასეა ნამდვილად მენეჯერია დღეს ჩვენ თურმე გვჭირდება მხოლოდ მენეჯერები და ეს სექტორს არ აქვს ხარისხი ის ძილობისთვის მაინც როგორ შეიძლება რომ ქონდეს ხარისხი ხლეს შეიძლება თქვენ ცოტა გაბრაზება გალაპარაკებთ ხეს თუ არის გამოიძიეთ ბატონ ვასიკო თქვენ ჟურნალისტი
ესე ბარუნე იმედია დარეგოს ხა მე არ მგონია რომ ხო არა მე არ დავინტერესებული ვარ მე უნდა გითხრათ ხა მე დიდი ის არა ხა უნივერსიტეტში არ დავიბადეთ რომელიც გავიზარდე ხა მე არ მგონია ადამიანი ხა გითხრან რომ უნივერსიტეტში წადი რექტორად წადიო და წავიდეს ადამიანი ხო ის არ არის ხა შედეგად უბრალოდ მივიღეთ აი ამ ტიპის გარდაქმნები ჩვენთან უნივერსიტეტში რასაც ასეთი სავალაუდოდ მეტად უცნაური გადაწყვეტილებები მოყვა რასაც ახლა ჩვენ არა ეს მე მართლა გითხრათ ამას ეხლა გითხრათ რომ არ ვიცი ხა რამდენი ტელემაყურებელი ამას მე ხა მე არ ვიცი გამოვაცხადებ საგანგებოდ ხა შევისწავლეთ ხო რა გავიკითხავ ეხლა უბრალოდ მე მგონი გარკვეულად დონეზე ეხლა ჩვენი დღევანდელი დეკანის მოვალეობის შემსრულებელი აღარ არის მაგრამ ნუ დოქტორი ეხლა არ არის ეხლა ესე თქვა ისეთი სირთულე რომ დოქტორი ხო არ ვიცით მოკეთ მაგაზე არის სწორედ საუბარი რომ რექტორს რომლის პოლიტიკის გამტარებლები თუ შემსრულებლები თუ რომ ის არის ჩვენი ხელმძღვანელი. ეხლა თქვენ დაახლოებით თუ ესე იგი ანუ უკაცრავად პასუხი შეიძლება ძალიან ჭკვიანი ადამიანი ჯანმრთელობის მინისტრი იყო და თავის დარგში მაგრამ ესე მეცნიერი არ არის თუ ხარისხი არა ხო? რამე შეიცვალა მართალი გითხრათ ერთი 10 წელი ეს აქტიური აღარ თუ ხარისხი არა გაქვს მეცნიერი არ ახარ ხო ნუ ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ხუბუა ყოველ შემთხვევაში იყო ასე ვთქვათ ხარისხიანი ანუ მას და არ ვიცი ახლა შემდეგ მართლაც რაღაც შესასწავლი თუ რექტორს ხარისხი არა აქვს ახლა ხო მე არ დავინტერესებული ვარ მეთქონია საქმე ვიდრე ფაკულტეტზეა საქმე და ეგ თუ თვითონ თავისთავად დასაშვებია იმიტომ რომ ასაგები ახლა მენეჯერი და ყველაფერი იცის მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ახლა არ ვიცი მე მენეჯერი ხო ძალიან უცნაურია უბრალოდ ეს დავამატებდი ბატონსკო თქვენც ახსენეთ რომ აი ეს რატომ აიდამაინც ეს კონკრეტული პიროვნება რომელზეც რექტორმა ახსენა რომ ის მოწვეული არც არჩეული არც დანიშნული ესე იგი ეს არის ზუსტად გამოსაძებელი ჩვენ უბრალოდ ინტერესის საგანი აი ამ პროცედურის მიხედვით რაც ეხება ფაკულტეტის დეკანის თანამდებობის დაკავების წესს არის ასევე განსაზღვრული რომ ესე იგი არაუმეტეს 3 კანდიდატისაგან ირჩევს ფაკულტეტის საბჭო აი ამ ფაკულტეტის ესე ვთქვათ დეკანის შესაძლო კანდიდატურას ესეთი რამე გახსოვთ თვლა რომ ჩვენ შემოგთავაზეს და ან ჩვენ მონაწილეობა მიგვეღო თუნდაც მომავალი დეკანის არჩევაზია ლაპარაკი საქმეც იმაშია რომ არანაირი არჩევნები არ ყოფილა ხო რექტორი ამბობს რომ მე მოვიწვიე მე პერსონალურად მოვიწვიე რა დამსახურებისთვის თქვათ რა განსაკუთრებული წვლილისთვის სოციალ-პოლიტიკურ თქვენ ლოგიკით თქვენ ჯვარი გწერეთ მაგრამ თქვენ ლოგიკით მანდაშტი მენეჯერად ახლა თუ ხარისხი და აღარ არის საჭირო ესე იგი მე ახალი რამე მე მენეჯერულ თვისებებზეც არაფერი მსმენია ბატონი ბარნოვის ძალიან დიდი ბოდიშია თუ ეს არის მენეჯერობა ბატონ ვასიკო რომ პირდაპირ ერთი ხელის მოსმით ასე ვთქვათ გამოცდილი სტუდენტების მიერ ძალიან მაღალი კვალიფიკაციით შეფასებული ლექტორები გამოუშვას ერთი ხელის მოსმით ახლა ჩვენ სწორედ ამიტომ რატომ აიდამაინც ბარნოვი რატომ ახალეებთან დაახლოებული პირი ხა ეს კითხვები ჩვენ ხო უბრალოდ რეალობა შეიცვალა 1 ოქტომბრის მერე და ჩვენ ვიცით რა რეალობაში ვცხოვრობთ ახლა აბსოლუტურად შეცვლილია ჩვენი მდგომარეობა ეს ჩვენ უბრალოდ ვიყავით ადამიანები რომლებიც მაქსიმალურად ვცდილობდით და ვიბრძოდით როგორც შეგვეძლო ამ ხნის განმავლობაში და ლელაზე როგორც კი გავიგე ყოველთვის ვახსენებ ხოლმე ამას მივხვდი რისთვის შეიძლება და ლელა დაესაჯათ და რომ არ მოხვდა იმ გამსვლელთა შორის მეორე ტურში სადაც მეც არ ვიყავი და ვერ აღმოვაჩინე ჩემი თავი იმიტომ რომ სტუდენტურმა მოძრაობამ რომლებმაც შექმნეს გამორჩეულმა სტუდენტებმა და სხვათა შორის ძალიან ბევრი შეუერთდა მათ ამ მოძრაობაში ეს იყო სტუდენტური მოძრაობა, რომელსაც დაარქვეს სახელწოდება თარგმნე. ჯერ ძალიან უცნაურად მოგეჩვენებათ, ხო, რას ნიშნავს ის, მაგრამ სტუდენტები მოითხოვდნენ სახელმძღვანელოებს, რომლებიც არა აქვთ მათ ამ ხნის განმავლობაში. სახელმძღვანელოები არის ან ინგლისურ ენაზე, ან რუსულ ენაზე, იმასაც ძალიან ლიმიტირებულად ზღუდავთ და გქონდა ეს მითითება, რომ მაქსიმალურად ამოიღეთ რუსული სახელმძღვანელოები, არ არის ქართული სახელმძღვანელოები. და სწორედ ლელამ, მაშინ როდესაც ამ სტუდენტებმა აღიმაღლეს ხმა და მოითხოვეს, რომ უნივერსიტეტს 58 მილიონიდან ის არის ბიუჯეტი უნივერსიტეტის. არ ვიცით როგორ ნაწილდება, რატომ არ ნაწილდება ეს თანხა წიგნების თარგმნაზე, სახელმძღვანელოების შექმნაზე, კი შექმნაზე. სადაც ბუნებრივია თითოეულ ჩვენთანგანს აქვს უკვე რაღაც პოტენციალი, მაგრამ არავის არ უთქვა. რეკლამაზე გავდივარ და მე მაინც როგორ გიხართ იცი ცოტა შეიძლება როგორ არ გისვენეთ ყურადღებას ვედა იმას ვფიქრობ და ერთი წუთით არ ვინდა ჩავმართოთ კი ბატონო თუ ახალი და ახალი მოდა იყოს ახლა ხარისხის გარეშე და არ ვამო უფრო ცუდი ალბათ რაღაც ახალი მოხდა მე ესე აქტიურად აღარა ვარ 10 წელი არა შეიძლება ესე მოხდა მაგრამ რეკლამაზე აი ეს არის თქვენს ასე ვთქვათ ეჭვებზე პასუხი გასცეს სტუდენტებმა მათ აი თავიანთი სუფთა გულით მოწოდებით და ძალიან ისეთი კრიტიკული აზროვნებით მიიღეს გადაწყვეტილება ეს იყო გასაპროტესტებელი რაც ხდებოდა უნივერსიტეტის თავს და 17 სექტემბერი ყველას გვახსოვს მათ გამოუტანეს ჩვენს ნაცვლად ყველას ასე ვთქვათ განაჩენი რეკლამა და ამის შემდეგ გავუძლებთ და მოიტანეს ეს ცვლილებები ეს რეალობაა
გრძელდება კონსილიუმი და ჩვენ საუბრობთ იმ ვითარებაზე, რაც გარკვეულწილად იყო უნივერსიტეტში შექმნილი, რასაკვირველია ქალბატონი ლელა და ქალბატონი ხათუნა საუბრობენ პოლიტიკურ დევნაზე, ალბათ გამოჩნდება მავანი და დარწმუნებული რომ ესეთი იქნებიან ესეთი ადამიანები, რომლებიც იტყვიან რომ არავითარი პოლიტიკური დევნა და ასე შემდეგ, რასაც ყველაფერს მოეფილება ნათელი საბოლოო, თუმცა ახლა როგორც დავკვირდა არსებობს გონივრული ეჭვი, უგონივრული კი ახლა რაც მე მოვისმინე, დღეს მიდის დეკანი მეორე დღე იმავე დღეს მოდის მეორე დეკანი რომელიც მოუწევია რექტორს ახლა რექტორზე თუ მართალი და დაბეჭდებით ესე გვისვენენ ახლა არაფერი ამაშიც არ არის თქვა მოულოდნელი შეიძლება რომ რექტორს ესე იგი საერთოდ ხარისხიც არ არის მეცნიერებასთან არ აქვს კავშირი მე ახლა აი უშუალოდ მე ერთხელ საკმაოდ ახლოს ვიყავი ამ სფეროსთან ახლა ვეღარ ვიხდები და დაახლოებით ხვდები რომ აკადემიური საბჭო შეიკრიბა ესე იგი უნივერსიტეტის ახლა ბატონ კუტაშვილის არჩევნაზე ვამბობ და პროფესორები რომელთაც თქვა სიმართლე არა მხოლოდ პოლიტიკოსებს მე ძალიან კარგად ვიცნობ და მეც ვარ ახლა დოქტორი კაც ვარ თქვას და მეც არის ესე იგი ამბიციები და ბუნებრივია ახლა ადამიანები ვართ სულ ყველა და ეს პროფესორები შეიკრიბნენ სულ ყველა ალბათ ესე იყო და თქვენს რომ მოდი ჩვენ არც ერთმა ეს არ ვიცით ჩვენ შორის ეს არ პროფესორებს შორის ეს არ მოინახება და მოდი აგერ ადამიანს დაცული რო არა აქვს საერთოდ და მეცნიერებასთან არა აქვს აქტიური კავშირი ეს ავირჩიოთო ამიტომ ალბათ თორსა იქნება ესე ძალიან საინტერესო იქნება როგორ მოხდა ეს არჩევა ხო არ უთხრეს ამ აკადემიურ საბჭოს როგორც ხდება რომ ეს უნდა აირჩიოთ აუცილებლად ახლა თქვენ დღეს უკიტაშვილი და არაფერ შუაში არ არის აქ არც არჩევნები არც პროცედურები არც დემოკრატია არაფერი არც აკადემიზმი არაფერი არ არის შუაში აქ არის შუაში პარტიული ინსტრუქტაჟი რომელიც მოდის აკადემიური საბჭო ნებისმიერი ასე ვთქვათ სტრუქტურა უნდა დაემორჩილოს ამ ინსტრუქტურას საკონკურსო კომისია უნდა დაემორჩილოს მას რო ეუბნებიან რომ ლელა გაფრინდაშვილი და ხათუნა ჩარკვიანი უნდა წავიდეს მათ ამას უნდა მოაწერონ ხო და ქალბატონია მაშინ გასაკვირიც არ არის ხა პირდაპირ სქემა ვთქვათ ახლა თუ ბატონ ვასილ ეს არის აკადემიური საბჭო რომელმაც აირჩია გიორგი ხუბუა იმიტომ რომ უთხრეს ეს არის აკადემიური საბჭო რომელმაც გადაირჩია და გააგდო უნივერსიტეტიდან გიორგი ხუბუა იმიტომ რომ უთხრეს და ეს არის აკადემიური საბჭო რომელმაც აირჩია ალექსანდრე კვიტაშვილი იმიტომ რომ უთხრეს და მე მაშინ აღარ კვიტაშვილა მოიყვანა ბარნოვი იმიტომ რომ უთხრეს და ბარნოვმა გააკეთა ეს რაც უთხრეს და ეგ ხო და მაშინ ეს სქემა გახსნილია ახლა დიდი არ არის და კომისიის წევრებმაც ხელი მოაწერეს ამ ყველაფერს რასაც ხელი წერეს იმიტომ რომ უთხრეს. დამთავრებულია ეს არის. ეხლა თქვათ ეხლა და შემდეგ დღეს გადავიდე და თუ მაინც ვიღაცა ხა ტელევიზორს უყურებს და მაინც პროტესტის ხასიათზე დადგება მათ შორის ბატონი კვიტაშვილი მე ხვალე არის გადაცემა დაგგვილა მე მზათავ ხანდელი გადაცემა მოხსნა და ძალიან საფუძვლიანი არგუმენტებით ანგნებავთ ის აკადემიური საბჭო მოგზანდენ და მე მზათავ არ თუმცა მე ვგზნობ რომ ეს სქემა მაგრამ მოვისმინოთ რომ და დაგვარწმუნოთ რომ ეს სქემა არ არის და ძალიან საინტერესო იქნება როგორ ხდება ეს ყველაფერი ძირიზერობამდე ოღონდ დღეს დადგა გულახდილობის დრო და აღარ გამოვანახევარ სიმართლე, იმიტომ რომ ერთია რომ არც არავინ არა ვართ ეხლა ისეთი უვიცები და ის სინამდვილეში ეს არ ხდებოდა, დახურულ კარს ვიღბა ხდებოდა. მაგრამ საკურველი ამბავი გამოდიოდა და მართალი გითხრათ, მე ხარ ვიცებ შევთავს უფლებას, მაგრამ შეიძლება მეც კიდე რაღაცები მეტი ვიცოდე ვიდრე იქ რა ხდებოდა, იმიტომ რომ გამოდიან ადამიანები ეს უნივერსიტეტი ჩვენ ყველა სახლი იყო და ძალიან სამწუხაროა ჩვენ რაზეც ვლაპარაკობთ, რომ ეს მოხდა უნივერსიტეტში და ქალბატონელა მე თქვენ ორივე ძალიან პიროვნულად პატივს ხდება, როცა თქვენ მოწვევა გთხოვეთ, სწორად გამიგეთ, ეს არ იყო მხოლოდ თქვენი ორი ადამიანის საკითხი, რომელიც დაწესებულია, რომ ისედაც იპოვნიდით თქვენ გზას და პირიქით. და ახლა ვფიქრობ, რომ აი რას ფიქრობთ ახლა თქვენ? ახლა ეს დავინახეთ, ახლა რაც ხება თქვით პარტივად. სამწუხაროდ იყო, მე არავის პიროვნულად არ ვეხებით, ესეთი წნეხის ქვეშ იყო ეს ჩვენი უნივერსიტეტი, რომელიც 30-იან წლებში გადაიტანა ესეთივე სიტუაცია, ესეთი კამსამოლა ისინი შედიოდნენ და იგივე ივანე ჯავახიშვილი ეს იყო ეს უნივერსიტეტის ტრადიცია და მაშინაც ესე იყო მენეჯერი ჯობია და კამსამოლა კომისარი ჯობია ვიდრე უნივერსიტეტის რექტორი და ასე შემდეგ და იქ რაღაცები თუ არ რაღაცა შინელებები აქვს ჩადენილი ბრალდებებიც აი ივანე ჯავახიშვილის ეხლა გავიგეთ რომ ესეც აკადემიური საბჭო ესე დღეშია ის ესე დღეშია ის ესე დღეშია ის ესე დღეშია სხვა შეიძლება ძალიან მეცნობე როდესაც გამოგზავნა ბატონი გიადუალი და თქვა რომ პირველ რიგში არის რომ თავისუფლება ახლა რომელ მეცნიერებაზე და სტუდენტების აღზრდაზეა საუბარი როცა ამ სტრესის ქვეშ ჩაერთ და რაც ყველა
ვიცით მეფეში. ეხლა თუ ესეთი აქტიურები ხარ, რა უნდა უშველოთ ახლა მითერმოს როგორ მიგაჩნდეთ? აი თქვენ ბრძანდებით ახლა პროფესორები. კი ბატონო, ძალიან ბევრი საკითხია. უხარისხო ხალხი დაიხურავს, ხვალ ქუც სიტყვია რომ ეგეთი დრო იყო და წავლეთ, მე გარწულებთ ესე იქნება. ხო, არ ვიცი როგორ იქნება. მე მოკლედ ვამბობ რომ ერთი არის ახლა მე სასამართლოში წავედი სამართალმორჩილი ადამიანი ვარ და მე მინდა სასამართლოს პასუხი ამ ყველაფერზე. მაგრამ არის რაღაცები, რაზეც ჩვენ საუბრობთ, თქვათ, ახლა სასამართლო ვერ მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ უნივერსიტეტში არის ბოლშევიზმი, ხო? უნივერსიტეტში არის ავტორიტარული რეჟიმი და ასე შემდეგ. ხო, ეს სხვა ტიპის ბრძოლის ასპარეზია, რომელიც ბრძოლიდანაც მე არ გავდივარ და ამ ბრძოლაში ვარ ძალიან დიდი ხანი, რომ ჩვენ ეს სისტემა უნდა ვამხილოთ. ეს არის ძალიან რთული გზა და ჩვენ ახლა გეგმავთ აი ხათუნასთანაც ვილაპარაკებთ ამაზე რომ საკვლევია ძალიან ბევრი რამე მათ შორის ნეპოტიზმიც შესასწავლია ფაკულტეტებზე ადამიანები რომ გაყარეს ღირსების შელახვით ადამიანი შეიძლება გაუშვა მაგრამ მას შეიძლება უთხრა მადლობა იმისთვის რაც მან გააკეთა თუმცა ძალიან ბევრი მეცნიერი ხმებს პირადად რომელიც უღირსეულესი და ძალიან მნიშვნელოვანი გაუშვეს იმის გამო რომ ისინი არ იყვნენ ადვილად ღუნვადები და არ იყვნენ ტაშისკურელები და მაქებარი ამ თქმა უნდა და გარდა ამისა არიან ადამიანები და ეხა არსებობს დასავლეთში პრაქტიკა იმისა რომ ემერიტუსები მაგალითად ხო რომლებიც მიდიან მაგრამ დოქტორანტები ყავთ აი მაგალითად ჩემი მეგობრის კახა კაციტაძის დედა ვიოლა ფურცელაძე რომელიც 54 წელია მუშაობს უნივერსიტეტში არის უამრავი სახელმწიფოს ავტორი და კვლევების ავტორი ლინგვისტიკაში გერმანისტია ხო ეს ადამიანი გაუშვეს უნივერსიტეტიდან და 100 ლარიანი ხელფასი ის აქვს რა ქვია პენსია მას იცით ეს არის ნუ არ ვიცი აი და ასეთი ძალიან ბევრია ამას უნდა მიუმატოთ ის რომ ადამიანები რომლებიც გაუშვეს პასუხია არა მარტო მეცნიერებაში ეს საზოგადოებისთვის რატოა სიცხილი ვინც ამას ესე იოლად იღებს ამ გადაწყვეტილებას მომისვენე იცით აღარ არის საჭირო დაბარობებას ესე იქცეოდნენ გარკვეულ ეტაპზე გარკვეული ტომები მოხუცებული ადამიანებს გოდორში სვამდნენ მიყავდათ და უკეტოებდნენ როცა მას აღარ შეეძლო მოპოვება მაგრამ ეს არის გარკვეულ ეტაპზე განვითარების ძალიან დაბალი საფეხურია რომელსაც ახლა ხადაგებს სხვათა შორის ბევრია კი ბატონო არა ეს ახლა იცით რა არის აქ იმაზე კი არ არის ლაპარაკი რომ შენ ასაკს ცე პატივი აქ არის ლაპარაკი რომ თუ შენ აკადემიური დაწესებულება ხარ თქვათ აი ლინგვისტიკა თქვათ გერმანისტიკა სერიოზული კომპონენტია და უდიდესი ტრადიციები აქვს უნივერსიტეტს ამაში ხო თუ შენ პატივს არ სცემ ადამიანს რომელსაც ამ სფეროში აქვს მნიშვნელოვანი წვლილი შეტანილი ხო აი ვიოლა ფურცელაძის შემთხვევას ვამბობ მე შენ საერთოდ მეცნიერებას არ სცემ პატივს გესმით ასეთი ძალიან ბევრი შემთხვევა ამას უნდა დავამატოთ ღირსების შემლახველი გაშვება ხო არის უნივერსიტეტში პრეცედენტები ეხლა მე სამწუხაროდ და არ მახსოვს სახელი და გვარდა რო ვიცოდე კიდეც არ დავასახელებ როდესაც ერთ-ერთმა თანამშრომელმა სწორედ ამ ბოლშევიკური შევიწროების წნეხი რომ გაიარა უბრალოდ ადამიანმა გადაიცვა მოხუცის ტანსაცმელი და იმ ადგილს სადაც ის მუშაობდა ბენზინი შეასხა რომელიც შემდეგ ფსიქიატრიულში წაიყვანეს და რეკლამის შემდეგ გავაგზავნოთ და მინდა რეკლამის შემდეგ ჩამოყალიბდეთ თქვენවත් ეს არ გაჩნდებით რა არის გასაკეთებელი შეიცვალა ახლა ეს რეალობა 1 ოქტომბერი დადგა დიახ რეკლამა და რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ გზადება კოსილიევ და ჩვენ საუბრობდით აქამდე სამი ბლოკი ვისაუბრეთ რა მდგომარეობა იყო უნივერსიტეტში და ვთქვათ ეს 1 ოქტომბრამდე მაგრამ ნუ ცხარია ცხოვრება ამაზე ვერ გაჩერდება და ლელა და ხათუნა აი რას ვაპირებთ ამ თქვენ ეს აქტიურობა და ბევრი სხვა მიკავშირდება და ისედაც მე ჩემი დაკავშირება რამოსატანია და ამას რას აპირებთ რა უნდა ამ მდგომარეობას ვერ შევეგუებით ჩვენ უნდა შევისწავლოთ იმიტომ რომ იცით რა არის შეიძლება სისტემა აგრეთიკო მაგრამ შენ თუ არა გაქვს არგუმენტები შეიძლება ჩაითვალოს რომ უბრალოდ არ მოგწონს შენ ვიღაც თქვათ რექტორი არ პერსონალური რაღაცა მტრობა გაქვს როდესაც შენ გაქვს სტატისტიკა ნეპოტიზმის დამადასტურებელი საბუთები გაქვს თქვათ ვინ ადამიანები გაუშვეს რა ნიშნით გაუშვეს და ვინც მოიყვანეს ისინი ვინ არიან ერთმანეთის აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამის კვლევა მე უკვე დაწყებული მაქვს ჩვენს ფაკულტეტზე, ასევე მე დარწმუნებული ვარ, შემომიერთდებიან პროფესორები სხვა ფაკულტეტებიდან. ჩვენ გვექნება სტატისტიკური მონაცემები ზოგადად, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი სტატისტიკა არის ახლა. მე არა ვარ შავბნელი ადამიანი და არ შემიძლია ვთქვა, რომ 70 გარდაცვლილი ადამიანი
2004 წლიდან, რომ ეს ახლა უშუალოდ ვიღაცის ბრალია, მაგრამ ჩვენ ყველას გვესმის, ფსიქოლოგებს ესმით, ფილოსოფოსებს, ადამიანებს, ვისაც ზოგადად ჰუმანიზმზე, თქვათ ადამიანის უფლებებზე, ადამიანზე ზოგადად რაღაცა წარმოდგენა გვაქვს, რას ნიშნავს უნივერსიტეტში მომუშავე ადამიანისთვის უნივერსიტეტი. ეს არ არის მხოლოდ ხელფასი. და იმ თაობისთვის განსაკუთრებით თქვენ თუ შეისწავლეთ, მაგალითად, რომელიც ჩემთვის უზურპასია უნივერსიტეტი, უნდა იქნა შესწავლილი, ვინ კვებავდა სულიერად და მატერიალურად იმ რაღაც ყუთმაგარი სტუდენტების ნეოკავშირლების რომელთაგანაც ბევრი სტუდენტი არ იყო კიდეს რომელიც ვიღაცებს ურტყავდნენ ამას რატო უყურებდა ვახშოს კვიტაშვილმა ერთხელ განაცხადა ჩემი ღირსების საქმე რაღაცა თუ არ გაიხსნა იმიტომ რომ ჩაახშო ის პროტესტი რომელიც გაგრძელდებოდა აუცილებლად იმიტომ რომ ეს მრავალტალღიანი ძალადობა უნდა გაიყვეს აქ რო იქნება რომ ალბათ ის აკადემიური საბჭოს წევრები დღეს ბევრი ალაპარაკდა ბიზნესმენები ალაპარაკდნენ ზეწოლაზე მაგალითად სულიად ბუნებრივი იქნება სისხლის სამართლის დანაშაული არ არის აკადემიური საბჭოს წევრებმა მაგალითად კარგად უთხრან საზოგადოებას როგორ მოხდა ამ რექტორის არჩევა შეიძლება თვითონ კვიტაშვილის დადგეს ბატონი კვიტაშვილი აფხაზიაძე და იქნება მასაც დაავალეს და ალბათ ესე იყო და როგორ მოხდა ეს ყველაფერი ეს უნდა გაიყვეს ხომ ეს ყველაფერი ჩვენ ამასთან დაკავშირებით ბატონო ვასიკო არ შევანელებთ არანაირად ჩვენ ძალისხმევთ უბრალოდ კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი იმას რომ 1 ოქტომბრის მერე სიტუაცია შეცვლილია დღეს უკვე ნახეთ რომ ჩვენ უკვე ლეგიტიმური ხელისუფლება გვყავს თავისი პარლამენტით და ეს მოხდა და სხვათა შორის პირველივე ესე იგი კომიტეტის თავმჯდომარეთაგან უკაცრავად აი ვიზუალურად არის დაკვირვებადი ხალხი რომელიც აი რომ მივდიოდი ახლა საბუთებს ვაგროვებდი ხო სასამართლოსთვის ხალხი რომელიც თვალში ვერ გიყურებს აი ასე არის ხო ნელ-ნელა რომ იმართება და რაღაც მომენტში რომ კომუნიკაციაში შემოდის და გელაპარაკება ეს არის დაკვირვებადი რომ ადამიანები რაღაცა ნაწილი მიხვდა რომ ყოველთვის დუმილი არ შეიძლება დუმილზეც ისევი არის უნივერსიტეტის პროფესურა აკადემიური საბჭოს წევრები პასუხისმგებელი როგორც ნებისმიერ კრიმინალზე ვიღაც კრიმინალი გესმით ამიტომ არ შეიძლება გაჩუმება შენ თუ გაჩუმდი თქვათ მაშინ როდესაც შენი სტუდენტი დაასისხლიანეს ამ ზონდერებმა ნაციონალური მოძრაობის ეხლა მაინც ამოიღე ხმა როდესაც ნუ არ გემუქრება ციხეში წაყვება ამ კომისიას აი ორგანიზაციული ხასიათი აი მაშინ დავასრულოთ ესე იგი უბრალოდ ერთი პატარა მინიშნებით რომ ლელას მიმართ ეს სადამსჯელო ოპერაცია ზუსტად იმიტომ ჩატარდა რომ მან დაიცვა სამართლიანობა იმ დროს როდესაც ახალგაზრდული ზონდერები ეს თვითმმართველობის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ თარგმნეს სტუდენტებს და ბევრი მათ შორის იყო ჩვენ წარმატებული სტუდენტი რომლებიც უბრალოდ ბრას ითხოვდნენ ეს ბავშვები ხო კიდევ ერთხელ სწავლას თარგმნას და სახელმძღვანელობას უნივერსიტეტში ამისთვის სჯიან ის რა უნივერსიტეტია ეს არის სადამსჯელო ორგანიზაცია აი ლელას დასჯა ამის გამო მოხდა იმიტომ რომ მანამ აბსოლუტურად ეხლა ბატონი და ამის შემთხვევით აღმოჩნდა რომ ლელას კვალიფიკაცია არ იქნება არა მაქვს ხო მე კვალიფიკაცია ეხლა აქედან გამომდინარე ბატონ ვასიკო პირდაპირ გადავიდეთ რას ვაპირებთ აი ცოტა დაგვრჩა და პირდაპირ ვთქვათ იმიტომ რომ ბევრი ადამიანი დაიკავშირდება ახლა ჩვენ უკვე დაგვიკავშირდნენ ძალიან საერთოდ ყველა მიცის რომ სოციალურ და პოლიტიკურ მეცნიერებათა ფაკულტეტი ტრადიციულად ძალიან აქტიურია ეს მე მგონი როლი კიდევ ერთხელ წარმატებით შეასრულეს ჩვენმა სტუდენტებმა პირველ რიგში და ნუ ჩვენც აღარ უდებს ტოლს ასე ვთქვათ ამ თვალსაზრისით ფაკულტეტი ძალიან აქტიური ფაკულტეტი იყო. თავის დროს იმიტომ რომ ყველა გააქტიურდება. ასე ვთქვათ დიქტატურის და იმპერიის დროს ქართული ენა და ასე შემდეგ, მაგრამ ეს დღევანდელ დღეს აი ამ პოლიტიკური ტექნოლოგიების კუთხით ჩვენ ვთქვათ მოგვეცა ეს ნიშა ამ შემთხვევაში რომ ჩვენი სიტყვა ვთქვათ. ბატონ ვასიკო, ესე იგი გარდა ამისა ჩვენ აი ამ აქტიურობასთან ერთად დაგვიკავშირდნენ ასევე უსამართლო დასჯილი ეკონომიკისა და ბიზნესის ფაკულტეტის პროფესორები რომლებიც ამ კონკურსების შედეგად იყვნენ გაძევებულნი, მათ შორის ბატონი დავით ნარმანია, რომელიც დღეს მაღალი თანამდებობა აქვს მინისტრია უკვე, ასევე ბატონი ნოდარ ხადური, მაგრამ რამდენადაც ვიცი, მათ შემთხვევაში უფრო სწრაფად შეიძლება გასწორდეს ეს სამართლიანობა, იმიტომ რომ მათ უკვე კონკურსში მიიღეს მონაწილეობა და პასუხზელიან. მედალელას ეს გზა წინ. მე თქვენ ამოცანას მართალი გითხრათ, ხედავ რომ სამართლიანობა გასწორდეს არა ხადური და ნარმანიას მიმართ, მაგათ რა თქმა უნდა. ეს უბრალოდ მაგალითად მოვიყვანე. ეს იქნება მანკიორიც, რომ ის ადამიანები ეცდებიან, რომ მათ მიმართ არა მარტო გაასწორონ, არამედ ბლიკნობის ელემენტები ჩართონ. ბლიკნელობა იყო. ეხლა თავარია
არანაირი სამართლია. თავარია გაასწოროთ იმ უამრავი დაჩაგრული ადამიანის მიმართ. ეს კომისია, აი მე დავიწყე და მინდა დავასრულო, რომ ბატონი ვანო კიღურაძე, რომელიც პირდაპირ მოწოდებით გამოვიდა დღეს და მიმართა პირადად პრემიერ-მინისტრს და სხვათა შორის საბოლოო სიტყვაში ბიძინა ივანიშვილიც აღნიშნა, რომ აუცილებლად უნდა დაუბრუნდნენ უნივერსიტეტებს უსამართლოდ დასჯილი და პოლიტიკური ნიშნით დევნილი პროფესორები. ეს უკვე სერიოზული მესიჯია. ამასთან დაკავშირებით ჩვენ უკვე 2004 წლიდან აი ამ ნიშნით დევნილი პროფესორები გვიკავშირდებიან. ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი, ჩვენი კოლეგები, რომელთა შორის სამწუხაროდ ის 70 აღარ არის, რომელიც უკვე გარდაიცვალა სხვადასხვა ასე ვთქვათ, ნერვიულობის შედეგად თუ სხვა სამედიცინო გართულებებით, პირდაპირ რომ ვთქვათ, ეს კომისია აუცილებლად უკვე ფაქტიურად საორგანიზაციო და საინიციატივო ჯგუფი შექმნილია და ჩვენ ვაპირებთ, რომ დავიწყოთ აქტიური შეხვედრები, ველოდებოდით დამტკიცებას ბატონ გიორგი მარგველაშვილთან, როგორც მინისტრთან, პირველ რიგში ბატონ ვანო კიღურაძესთან, რომელიც გახლავთ უკვე თავმჯდომარე და თვითონ ამ ერთ-ერთი გენოციდის მსხვერპლი, განათლების და მეცნიერების წინააღმდეგ განხორციელებულის და დარწმუნებული ვარ, რომ სამართალი იზეიმებს. პირველი ნაბიჯი არის თუნდაც ის, რომ საინფორმაციო საშუალებები უკვე ინტერესდებიან ამით და ჩვენ რეალურად გამოვედით ეთერში ამ მხრივ. და ლელამ რა ფაქტებზეც ისაუბრა, ეს არის ძალიან სერიოზული სამარცხვინოა თქვენ რო გაიგოთ როგორი ტიპის ნეპოტიზმია, თუნდაც კონკრეტულად ჩემს მიმართულებაზე. მოდი სადაც ეს დეტალებს მივანდოთ და აუცილებლად უნდა მივანდოთ, იმიტომ რომ ეს არასერიოზული იქნება ჩვენ არ ვიჭორავთ, არა რაღაცები უნდა ვიცოდეთ. მე დაწუნებული ვარ, რომ მე ვფიქრობ, რომ რაღაც გარკვეულად ამ გადაცემას მოიტას სიმსიკეთეს, მე ისევე მეორებ, რომ მე მზათა ვარ თუ ოდნავ გასხვავებული ასხვებული აზრი არა თუ მათ ოდნავ ვისაც ეკდება ოდნავ მყარი და არგუმენტი ეხლა გადმოუწიათ ლაილაის დრო ეხლა აღარ არის თუ აქვს არგუმენტი ჩვენ მზათა ვართ მოვისმინო გინაც ეთერში ამას არ აქვს მაგრამ მე მინდა იმ ადამიანებს უთხრა თავისთავად რომელსაც ბევრი ვიცნობთ და აკადემიური წრების წარმომადგენლია უნივერსიტეტის წარმომადგენელი რომელიც ამ წლების განმავლობაში იმ უღელს ქვეშ გმინავდნენ რომელიც იყო ამ ქვეყანაში ამიტომ ეს არ იყო მათი ბრალი გასაკვირველია არა ზოგი გმინავდა ზოგი არ გმინავდა მაგრამ არიან ადამიანები ვინც ერგებიან სისტემას და ბოლო მომენტამდე ამ სისტემას ერთგულებენ არიან ადამიანები წესიერები, რომლებიც რაღაცის გამო, ეხლა საქართველოში ვცხოვრობთ, ხელფასი არ არის უმნიშვნელოვანესი მომენტი. აბსოლუტურად მონურად, ეხლა ჩვენ ადგილებზე ვთქვათ, ხო? აი აქ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია შრომის საკითხი არის, შრომის უფლების საკითხი, რომ ვთქვათ, ჩემს პოზიციაზე, ხო? შეიძლება მოიყვანონ და ეს ბევრ ფაკულტეტზე ხდება, მოიყვანონ ადამიანი, რომელიც ჩემს შრომას რომელშიც მე მაღალი ანაზღაურება მქონდა, შეასრულებს ზუსტად იგივე მოცულობით, მაგრამ ექნება სამჯერ დაბალი ანაზღაურება. ანუ და ადამიანები თანახმარიან ამას. მოწვეულის ხო მაგას ვამბობ. კატეგორიებს ადამიანები თანახმარიან, იმიტომ რომ შვილები ყავთ, ყავთ, თქვათ, ვიღაცები ვიზეც ზრუნავენ ისინი და ვალდებულება აქვთ მათზე ზრუნვის. ამიტომ ეს ყველაფერი არის ციფრებში გასაკეთებელი. ციფრებში არ მე მაინც ვამბობდი, რომ ვიც აი წუთშიც არის იგივე თუნდაც აი ბატონი კვიტაშვილი, ბატონი ის აკადემიური საბჭო საიდანაც იწყება ხოლმე თავიდან რომ ეხლა არის რაღაცა სხვა ეპოქა არავინ ანგარის ერთმანეთს არ უსწრებდა უფრო ადვილად და სწრაფად ეშველება უნივერსიტეტს თუ ჩვენ სიმართლეს შევხედავ თვალებში და ის რაც შეიძლება რომ ზეგ მაინც აუცილებლად გაირკვევა ეხლა ეს არ არის დიდი სამხედრო საიდუმლო და არ არის ისეთ გაურკვეველი რამ და შეიძლება უფრო ბევრი რამ სწრაფად წავიდეს და უფრო თავის სახელი დაერქვას ხა მე არავის რეცეპტებს არ ვაპირებ ვიცეს მაგრამ ის რაც სიყალბე იყო შეიძლება რომ ადამიანებმა ავიღოთ პასუხისმგებლობა დაძალებულ სიყალბეზე და გასწორდეს და შეიძლება რომ თქვა ის რაც ზეგ გავიგებთ როგორ ხდებოდა რექტორის არჩევნები რაღაცა დღესვე არსებობს ამის სიფურცელი და პასტა არსებობს არსებობს ხელის მოწერის და არსებობს ესეთი მე და კი ბატონო იყოს ესეთი დრო და თანათან არის ის აი მავთავი კი ბატონო სულ რამოდენიმე სიტყვით ანუ ეს რამდენად მნიშვნელოვანია რომ ეს საჯაროების პრინციპი გაგრძელდეს სწორედ გვეღირსა რომ პარლამენტში საკომიტეტო მოსმენებზე იქნება ამ საგამოძიებო კომისიის განხილვა დამტკიცება და მე უნდა უთხრა ამავე დროს იგივე პირველ რიგში ვამბობ რექტორს სასაკონტროლო დეკანებს და აკადემიურ საბჭოსაც რომ წავიდა ის დრო, როდესაც ისინი პასუხს ვეღარ უპასუხებენ. აქ ჯერ ერთი მხოლოდ შეთავაზებაა, არც ხვეწნა მოსვლის, მაგრამ მასზე მათ მოუწევთ არაფერი არ არის, მოხსნა პირდაპირ ახსნა განმარტებების ესე ვთქვათ ვიცება. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ბევრ შემთხვევაში საზოგადოება უფრო გაგებით შეხვდება ამ საქმეს, თუ ისინი ვერავთ უფრო სწრაფად და ეფექტურად გადაჭირენ ამ საქმეს. როგორ ამისთვის არიან მენეჯერები და პროფესორები, რომ ეს საკითხი უნდა იცოდნენ, როგორ უნდა გამოვიდნენ ამ მდგომარეობიდან. მადლობთ, ჩვენ შევხვდებით ხვალ საღამოს 8 საათზე, ხვალ ჩვენი სტუმარი იქნება ქალბატონი ნაირა გელაშვილი.